ნამდვილად ცხელი დღეები გქონდა მას შემდეგ, რაც რიგი სამიტთან დაკავშირებით, ევროვიზიასთან დაკავშირებით, როგორც სოციალურ ქსელებში, ისე მედიაში არ ცხრებოდა ნებათა ხელოვანი, მაგრამ ვფიქრობ, რომ 26 მაისი თავისი მნიშვნელობით, თავისი აქტუალურობით, ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია იმ წარსულის გახსენებით, რომელიც ჩვენს ეპოქაში ბოლო პერიოდში გამოვიარეთ და იმ პერსპექტივების გათვალისწინებით, რომელიც მომავალში გვიძებს ქვეყანას იმ დამოუკიდებლობის ფარგლებში, რომელიც ჩვენ 1918 წლის 26 მაისს მოვიპოვეთ და გამოვაცხადეთ საქართველოს ეროვნულმა საბჭომ, შემდგომში უკვე პარლამენტმა, და რომლის მთავარი ძირითადი დებულებების, ძირითადი ღირებულებების დაცვა სამწუხაროდ მთელ რიგ საკითხებში ჩვენ ვერ მოვახერხეთ. იმგვარად, რომ სწორედ 26 მაისი იქცა იმ ტრაგიკულ თარიღად, როდესაც 1911 წლის 26 მაისს, 25-დან 26 მაისს ღამეს ხელისუფლება საკუთარ ხალხს გაუსწორდა იმგვარად, რაც არანაირად არ ჯდება საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმებში და მსგავსი ტიპის დანაშაული შეიძლება აღწერილი იქნას ქრესტომათიაში მხოლოდ და მხოლოდ საომარი პირობების დროს ჩადენილი დანაშაული. წარმოუდგენელია სხვანაირად შევაფასოთ ის, რაც 2011 წლის 26 მაისს მოხდა და მე მინდა აქვე ხაზგასმით აღნიშნო ის ფაქტი, რომ თავად ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ძალიან სწორად აფასებდა რა, როგორც პოლიტიკურ ასპექტს, ისევე სამართლებრივ ასპექტს 2011 წლის 26 მაისს განვითარებული მოვლენებისა თავის ეპისტოლეებში, რომლითაც მან დაიწყო პოლიტიკაში ნაბიჯების გადმოდგმა. ხაზი გაუსვა სწორედ იმას, რომ ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი მისი პოლიტიკაში შემოსვლისა იყო 25-დან 26 მაისის ღამის განვითარებული ტრაგიკული მოვლენები, რა დროსაც ხელყოფილი იქნა ადამიანის სიცოცხლე, მთავრესი და ხელშეუვალი ფუნდამენტალური უფლება, ხელყოფილი იქნა ასეულობით ადამიანის ჯანმრთელობა, აღკვეთილი იქნა უკანონოდ მათთვის თავისუფლება, ცინიზმის ყველაზე უფრო დაბალი დონის გამოვლინებით მოხდა ადამიანების მიმართ ანგარიშწორება და რა თქმა უნდა, ბატონი ბიძინა 2011 წლის ნოემბერში, როდესაც ამ განცხადებებს აკეთებდა, სრულიად სამართლიანად ეყრდნობოდა იმ მოვლენებს და იმ ფაქტებს, რომლის მიმართ გამოძიების შემდგომი წარმოების ყველანაირი იმედი გაგვაჩნდა ჩვენ ამომრჩეველს. ამ შემთხვევაში მე, როგორც გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი კი არა, უბრალოდ როგორც რიგითი მოქალაქეც ვაკეთებ ამ განცხადებას, იმიტომ რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგები მეტწილად დამოკიდებული იყო, რა თქმა უნდა, სამართლიანი სამართლებრივი გარემოს აღდგენის ფორმატში 26 მაისს მომხდარი უდიდესი ტრაგედიის გამოძიებასთან. და არა მხოლოდ 26 მაისს, მე არც 7 ნოემბერს ვაკნინებ და არც 6 მაისს და არც 15 ივნისს, რომელიც წინა წლებში ხდებოდა, მაგრამ 26 მაისი იყო აი სრული აკუმულირება ამ უსამართლობებისა. სამოხელეო თავით გათვალისწინებული დანაშაული, რომლისთვისაც ბრალი წაეყენა იგივე ბატონ ვანო მერაბიშვილს, არის ყველაზე უფრო მსუბუქი კატეგორიის დანაშაული, რომელიც კი შეიძლებოდა ასე იგი სამართლიანი და დამოუკიდებელი გამოძიების წარმოების შემთხვევაში გამოძიების მწარმოებელ ორგანოს წაეყენებინა იმ ორგანიზატორებისთვის, რომლებიც კონკრეტულად ახორციელებდნენ სამხედრო ოპერაციას რუსთაველის გამზირზე. და სხვათა შორის შემდგომში გახდა ჩვენთვის ცნობილი იგივე მიხეილ სააკაშვილისგან, რომ ამ სპეცოპერაციის წარმოებას თვალსადენებდნენ ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სამსახურისა და ფედერალური საგამოძიებო ბიუროს წარმომადგენლები. სხვა შორის ეს ფრაგმენტიც დარჩა აბსოლუტურად შეუფასებელი. ჩვენ ჯერონათ ვერ შევაფასებთ. თუ მხედველობაში მივიღებთ იმასაც, რომ 26 მაისის მოვლენებს წინ უსწრებდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის ბატონი ჯონ ბასის არც თუ ორაზროვანი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე სახელმწიფოს უფლება კონსტიტუციური უფლების კონსტიტუციური წესრიგის დასამყარებლად გამოიყენოს გარკვეული, ასე ვთქვათ, პრევენციული ზომები, რაც პირდაპირ მწვანე შუქი იყო იმისთვის, რომ შემდგომში სააკაშვილს, მერაბიშვილს, ადეიშვილს, უგულავას და ამ უკანასკნელთან დაკავშირებით ცალკე სამსჯელობის საგანია კიდე ის მორალური პასუხისმგებლობა, ბოდის ვიხდი და ის არაკაცობა, რომელიც გამოვლენილი იქნა თბილისის მერიის მესვეურების მხრიდან. პრობლემას ძალიან კარგად უწყობდნენ ის პირსისხლიანი ის დანაშაულებრივი სქემა, რომელიც სისრულეში უნდა მოყვანილიყო, შეიწირავდა ადამიანების სიცოცხლეს, მათ უბრალოდ ფორმალურად მოიხადეს ვალი და ღამის 12 საათამდე რამოდენიმე წუთით ადრე გამოცხადდნენ უკვე ჩაკეტილ რუსთაველის გამზირზე, საიდანაც ჩიტიც კი ვერ გაფრინდებოდა, იმდენად ასე ვთქვათ ზუსტად იყო და სრულყოფილად იყო
კონსპირირებული აღნიშნული მანიფესტაციის და მიტინგის დარბევის სცენარი. Აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, როგორც მთავარმა მოქალაქემ და არასამთავრობო სექტორის ერთ-ერთმა თვალსაჩინო წარმომადგენელმა, როგორც საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა და უკვე პოლიტიკაში კარგად გაცნობიერებულმა ადამიანმა, კიდევ ერთხელ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და სწორედ ამ დღეებში უნდა გააკეთოს განცხადება. Რამდენად დაკმაყოფილ და ის სამართლებრივი ასპექტი, რომელსაც იგი დაპირების სახით გასცემდა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე არჩევნებამდე და რომლის თანახმათაც ყველა დამნაშავე უნდა დასჯილიყო. Რამდენად ადეკვატურ შეფასებას მისცემდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას არც თუ ისე დიდი ხნის წინ გაკეთებულს, რომელიც ეხებოდა სპეცნაზელების დაუსჯელობას, მაშინ როდესაც ისინი ასრულებდნენ ბრძანებას. Მე აქვე შევახსენებ ბატონ პრემიერს, რომ საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ არამც თუ უფლებას აძლევს, არამედ ავალდებულებს პოლიციელს არ შეასრულოს აშკარად უკანონოდ გაცემული ბრძანება. Და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენმა გმირმა რეპორტიორებმა, მოდით ესე ვთქვათ, ადამიანებმა, რომლებიც თავისი პროფესიული საქმიანობის გამო შემდგომში პასუხისგებაში მიეცნენ, მხოლოდ იმიტომ, რომ მათი ქმედება არ ჯდებოდა მიხეილ სააკაშვილის, ვანო მერაბიშვილის, ზურაბ ადეიშვილის, გიგი უგულავას ხედვებში, კარგად დაგვარწმუნა, რომ იმ ხეცობას, რომელსაც ადგილი ჰქონდა რუსთაველის გამზირზე, უბრალოდ ანალოგი არ მოეპოვება თანამედროვე მსოფლიოში. Შესაბამისად, მიმაჩნია, რომ ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა 26 მაისის მოახლოებულ ზეიმებთან, საზეიმო განწყობასთან ერთად აუცილებლად უნდა შეაფასონ ის მდგომარეობა, რომელიც 25-დან 26 მაისს განვითარდა თბილისში რუსთაველის გამზირზე. Და ამ დღის აღსანიშნავად ჩვენ გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, რომლებიც ერთგული რჩებით იმ გამოწვევების მიმართ ბრძოლის საკითხში ჩვენი გაცხადებული, დეკლარირებული დამოკიდებულებისა, რომელიც ადამიანის უფლებებს, ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებს, ქვეყნის საშინაო პოლიტიკურ პრიორიტეტებს უნდა ასახავდეს, გამოდივართ ამ საღამოს, 25-დან 26 მაისის ღამის საღამოს, რუსთაველის გამზირზე, რათა პირველ რიგში პატივი მივაგოთ გარდაცვლილ ადამიანებს, რომლებიც ზვარაკად შეეწირნენ ამ იდეალების განხორციელებას და ამავე დროს გამოვხატოთ სრული სოლიდარობა იმ ხალხის მიმართ, რომლებიც ამ დღეს გამოსულნი იყვნენ ერთადერთი მიზნის მისაღწევად, რომ აღმდგარიყო ელემენტარული სამართლიანობა ადამიანების მიმართ. არ ყოფილიყო ადამიანები სიცოცხლე ხელყოფილი, არ ყოფილიყვნენ ადამიანები უკანონოდ დაპატიმრებულნი, არ ქონოდათ ჩამორთმეული უკანონოდ ქონება, არ ყოფილიყვნენ ისინი ტერორიზირებულნი. Სწორედ ამ იდეალების გამო იდგა 21 მაისიდან 26 მაისის ღამემდე ეს ხალხი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი წმინდათა წმინდა ვალია, რომ დამოუკიდებლობის დღე სწორედ აი ამ მნიშვნელოვანი თარიღითაც აღინიშნებოდეს, როგორც დაუცხრომელი ბრძოლა დემოკრატიული პრინციპების განმტკიცებისათვის ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა. თუ შეკითხვა გაქვთ, შემიძლია კი პასუხოთ. რიგის სამიტთან დაკავშირებით ჩვენი პარტია და მისი ლიდერი კალუტო ნინო ბურჯანაძე ჯერ კიდევ კარგახნით ადრე აცხადებდა და აკეთებდა განცხადებას, რომ არავითარი მოლოდინების სამიტთან დაკავშირებით არ გვექნებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული მოლოდინები ჯერ კიდევ ადრე შეიძლებოდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, განხორციელებული მას შემდეგ, რაც ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში საქართველომ გაიარა ხუთწლიანი გეგმა, სამოქმედო გეგმა და შესაბამისად ყველა ის საშინაო დავალება, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენი ევროპელი კოლეგები შეიძლება, ასე ვთქვათ, აკეთებენ ხოლმე აპელირებას, კარგახნით ადრე იქნა შესრულებული. მე შეგახსენებთ, რომ საშინაო დავალებებში ხშირ შემთხვევაში იგულისხმებოდა ისეთი მწვავე და ისეთი მტკივნეული საკანონმდებლო აქტების მიღება, რომელიც პირდაპირ გადიოდა საზოგადოებრივ ინტერესს. ეს არის ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, ეს არის სასოფლო-სამეურნეო მიწების უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე ან მოქალაქეების არმქონე პირებზე გასხვისების უფლება, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი თუ ნაკლებ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო აქტი, რომელიც ევროკავშირის საკანონმდებლო სივრცესთან ჰარმონიზაციას გულისხმობდა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცდებოდა ჩვენს წარმოდგენებს ეროვნული მნიშვნელობის ღირებულებებზე. Თუ ამას საშინაო დავალებას დავარქმევთ, ეს საშინაო დავალება მაშინ შეასრულა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, მაგრამ ტყუილა არ თქვა თავის დროზე, რომ ისეთ დემოკრატიას დავამყარებ, რომ ევროპასაც კი გავაოცებო.
გააოცა, დიახ, იმითი გააოცა, რომ მან შეძლო საკუთარი ხალხის ნების, ასე ვთქვათ, ნების იგნორირებით, ნების ნიველირებით მოეხდინა სწორედ ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები. და ანტიდისკრიმინაციული კანონი, სხვათაშორის, ამისი ნათელი დადასტურებაა. მე საზოგადოებას ხშირად ვახსენებ ხოლმე და ეხლა შევახსენებ, რომ ამ კანონის მიღებამდე თქვენ მოგეხსენებათ, რომ ევროკომისარი ჩამურძანდა ბატონი შტეფან ფულე და იმდენად დიდი იყო საპროტესტო აქციები ამ კანონის მიღებამდე, რომ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი იძულებული გახდა საზოგადოებას დაპირებოდა, რომ თქვენ არ ინერვიულოთ და მე საკონსტიტუციო ცვლილებასაც კი შემოგთავაზებთ, რომლის თანახმად სამოქალაქო ქორწინების სუბიექტები არიან ქალბატონი და, ანუ ქალი და მამაკაცი, და რომელიც ასახული არის ჩვენ სამოქალაქო კანონმდებლობაში და იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ საზოგადოება დაეშოშმინებინათ, რომ აი ესეთ უკაცრავად და პოლიტიკურ ბლეფსეც კი წავიდა ხელისუფლება და ეს დაპირება დარჩა დაპირებად, ისე რომ არც არავის აღარ გახსენებია მას შემდეგ. და იმედია, რომ მედია იმიტომ არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომ ბატონ პრემიერს და ხელისუფლებას საზოგადოების სახელით პირველ რიგში შეახსენოს ხოლმე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, სასოციალურად მნიშვნელოვანი და შეუსრულებელი დაპირებების აღსრულების თაობაზე. ასე რომ, საშინაო დავალებების სერია გრძელდება. ჩვენ მოვისმინეთ ქალბატონი მინისტრისგან, თამარ ბერუჩაშვილისგან, რომ თურმე საქართველომ 2013 წლის თებერვლიდან აღებული ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის პირველი, ესე იგი, ასპექტი შეასრულა ფრიადზე და რომ ახლა თურმე მეორე დავალებას ვასრულებთ, მეორე ეტაპისას. მე ძალიან დამავალებ და ქალბატონი მინისტრი თუ ზუსტად დაგვიზუსტებდა, რაში მდგომარეობს მეორე ეტაპი. იმაში ხომ არა, რომ საქართველომ, რომელმაც აიღო ვალდებულება რეადმისიასთან დაკავშირებით, ახლა ვალდებულებას იღებს, რომ საბიუჯეტო ხარჯებით მოახდინოს იმ თავშესაფრების და კოლონიების მშენებლობა, რომელშიც უნდა დასახლდნენ ის ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე ტრანზიტული მოძრაობით დატოვეს საქართველო და გამოვლენილნი იქნენ შემდგომში ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში, როგორც არალეგალები. იმაში ხომ არა, რომ საქართველომ უნდა აიღოს საბიუჯეტო ვალდებულება ევროკავშირის ასევე წევრ სახელმწიფოებში საქართველოს უკანონო, უბრალოდ არალეგალურად მცხოვრები მოქალაქეების გამოვლენისა და მათი უკან დაბრუნების თაობაზე. იმასთან ხომ არა, რომ ევროკავშირი ფაქტობრივად მიგვითითებს იმაზე, რომ ქვეყანაში არსებობენ ახალი პოლიტპატიმრები, რასაც, რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოება და თქვენი მონამორჩილი კატეგორიულად არ ვეთანხმებით და ვფიქრობთ, რომ ის ყველა ის მაღალი თანამდებობის, პოლიტიკური თანამდებობის პირი, ვინც დღეს პასუხისგებაშია მიცემული, ჯერ დავიწყოთ იქით, რომ ზღვაში წვეთია ეს რაოდენობა და ის კვალიფიკაცია, რომლითაც დაკვალიფიცირებულია მათი უკანონო ქმედებები, ხოლო მეორეს მხრივ სრულიად არა საკმარისია, ასე ვთქვათ, მათი პასუხისგებაში მიცემა მათ მიერ ნამოქმედარი ფართო მასშტაბური უკანონობების გამოსაჩინად. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ შემდგომი საშინაო დავალება ალბათ დაკავშირებული იქნება იგივე ვანო მერაბიშვილის, ბაჩან ახალაიას, მიხეილ სააკაშვილის დასწრებული თუ დაუსწრებელი ბრალის ქვეშ მყოფი მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირთა მიმართ, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტასთან. ალბათ ამასთან იქნება კავშირში, იმიტომ რომ ვერიგის სამიძე, მიხეილ სააკაშვილის გამოჩენა, ეს არ იყო მხოლოდ მისი ინიციატივით განხორციელებული, ასე ვთქვათ, სცენა, რომლითაც იგი კვლავ შეახსენებს საზოგადოებას, რომ რჩება პოლიტიკაში. ეს იყო სწორედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიერ განხორციელებული პოლიტიკური აქტი, რომლითაც ისინი გვახსენებენ ჩვენ, რომ დასავლეთი რჩება ერთგული თავისი ყოფილი პოლიტიკური სტრატეგიული პარტნიორების მიმართ, გულისხმობ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს. ეს არის სამწუხარო რეალობა, რომლის კონსტატირებაც გვიწევს ჩვენ დღეს.